პირველი ქართველი პერუს უმაღლეს მწვერვალზე ტიპედის მსოფლიო რეკორდის მონაწილე მოგზაური ნიკა ლებანიძე რუბრიკაში ჩემი მოგზაურობა. კარგად მოკავათ დიდ ტელევიზორებთან, რადგან ძალიან საინტერესო რესპონდენტი მყავს, მოგზაური მთამსვლელი ოპერატორი ნიკა ლებანიძე. ნიკა, გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის თქვენს გადაცემაში. პირველ რიგში მადლობა, რომ დრო გამონახე. ვიცი რომ ძალიან დატირთული ხარ, რადგან მოგზაურობ საქართველოს გარშემო და რა თქმა უნდა, ბევრი გაქვს მასაყოლი ვიცი. მოდი დავიწყოთ თავიდან. პირველად როდის გაუსინჯე მოგზაურობას გემო? ხო, ეს ისეთი კითხვა არის, რომელიც ალბათ ძალიან შორწასურში უნდა გადავინაცვლო და ვეძებო, როდის იყო ჩემი პირველი მოგზაურობა. მე მახსენდება ხოლმე ბახმაროშვილს ვსვენებდით და იქ ვიცოდი ხოლმე ბოდიალი რა, ანუ აი მაშინდელი გაზომვით ძალიან დიდ თებზე დავდიოდი ჩემ ჭკუაში და დიდ ყდეებზე და ეხა ხშირად ჩავდიოდი ხოლმე და რო უყურებს უმეცინება რა, რა სად დავდიოდი და რას ვაკეთებდი. ალბათ მაქედან დაიწყო უფრო ბავშვობიდან და პატარაობიდან ეს სიყვარული. ყველა ბავშვს აქვს, რა თქმა უნდა, ეს რაღაც თავგადასავალის ესეთი მიდრეკილება თავგადასავალისკენ ყველა ადამიანს, მითუმეტეს ბავშვს და ალბათ მაქინა წამოვიდა. ეს სიყვარული ახსენე და პირველად როდის წახვედი ესეთ მასშტაბურ ექსპედიციაში თუ გახსოვს? ესე იგი, ჩემ პირველი ექსპედიცია, ასე ვთქვათ, იყო ტექნიკური უნივერსიტეტიდან ალპინიადა მოაწყო. არის ესეთი ძალიან პატივცემული პიროვნება, შოთა ელისაშვილი, იყო ალპური კლუბი ეხლაც არის და მაქედან მოხვდი პირველად ამ თაში. ამ გადმოსახედიდან რა თქმა უნდა ძალიან ჩაულებრივი ესეთი გაცნობიტი ექსპედიცია იყო, ერთი 100 ბავშვი ვიყავით, თას ვეზიარეთ და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემზე იმდენად დიდი შთაბეჭდილება დატოვა და ისეთი ემოციების ქვეშ შავმოჩდი, რომ ჩვენთვის აი ეს ექსპედიცია გახდა განსასაზღვრი იმის, რომ მე გამიგზელებინა თქვათ ეს მიმართულება, სასაც ვაკეთებ რა. ნიკა, არ შემიძლია არ მოგაყოლო ისტორია პერუს შესახებ? ხო, პერუ ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ხარია დედამიწაზე რა. ერთხელ ვიყავი, მაგრამ ისეთი შთაბეჭდილება დატოვა, მთელი ცხოვრება მიმოხსოვრება და დიდი სურვილი მაქვს კიდე მოხვდე მაგ ქვეყანაში. ერთადერთი ქართველი ხარ ხო, ვინც ავიდა? ხო, საკუთარ თავზე ლაპარაკი ცოტა მე ხამუშება. ნუ ესე გამოვიდა, რომ ერთადერთი ქართველი ვარ და საქართველოს დროშა ერთხელ აფრიალდა მხოლოდ ჰუასკარანზე. ეს არის სამხრეთ ამერიკაში მეორე სიმაღლით. პერუს ექსპედიციას რაც შეეხება, ჰუასკარანზე მოხდა ბეის ჯამპინგი, ვინსუიტით, ანუ ეს ღამურის ფორმით, უფრო მარტივენაზე რო ვთქვათ, ნახტომი. ისტორიაში პირველი და უკანასკნელი, ჯერჯერობით არავის არ გაუკეთებია და მხვდა წილად ბედნიერება, რომ ეს ყველაფერი გადამიღო, დამეფიქსირებინა თქვა ჩემი კამერით რა, რომელიც ამას მთელ მსოფლიოს შემდეგ გავრცელდა და თვითონ მთა ძალიან რთული და ისეთი მთა არის, რისკიანი, მან და არის ძალიან ბევრი მიმართულება, არის შეიძლება რთული იყოს და საშიში ნაკლებად იყოს, შეიძლება ძალიან აქტიური მთა იყოს, იმიტომ რომ თქო ვულკანური არის ყველაფერი და ესეც ვულკანია რა, ფაქტიურად მიძინებული. ყოველწამ შეიძლება რაღაცა აქტიობა მოხდეს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი სირთულე რა იყო? ყველაზე დიდი სირთულე იყო ის, რომ სანამ ავიდოდი ორი დღით ადრე იაპონელების გუნდი დაიღუპა, მანდ ოთხი კაცი, რომელიც იგივე მარშრუტზე იყვნენ სადაც ჩვენ. და მანდ უკვე ფსიქოლოგიური უფრო იყო სირთულე, ვიდრე თქვა ტექნიკური რა, იმიტომ რომ ძალიან რთულია, როცა იცი რომ აი გზაზე სადაც მიდიხარ, ასეთი შემთხვევაა და თან ძალიან დიდი კედელი იყო ჩამოგრეული, რაზეც გვიწევდა სიარულის მყინულის რა. გაიდით სიმამდე სადაც 6000-ზე. და თვითონ თა არისო ესეთი კარგი მომზადებულები ვიყავთ, თორე ყველა მთას აქვს თავისი სირთულე და ყველა მთა ძალიან სერიოზულია, რაც არ უნდა იყოს, გინდა საქართველოსში, გინდა რა ვიცი ჩრდილოეთ პოლუსზე რა. ნიკა, სოფლიო რეკორდის მონაწილე ხარ ტიბეტში? მან სოფლიო რეკორდი დამყარდა, 3800 მეტრი არის თვითონ ეს ნახტომი, რაღაცა იაპონელების მარშრუტი ვიარეთ, რომელიც ძალიან რთული იყო, რაღაცა შერპების ერთი ორი ჯგუფი გამოიცვალა, ზოგმა ვარი თქვა, ზოგმა ვერ შეძლო. ეს მარშრუტი გავიარეთ. ამის მერე არავის არ მოუხსნია, ხო? ამის მერე არავის არ მოუხსნია, სამწუხაროდ ეს ადამიანიც გარდაიცვალა. მერე აი შემდეგ სხვა იმაზე მივდიოდით და სავარჯიშო გასვლაზე რაღაცას ამ სფეროს ახასიათებს ეგ სამწუხაროდ. აი ალპებში მქონდა შემთხვევა, პირდაპირ კედლიდან ესე ვეკიდეთ სადღაც და ხელი ჩამოვარტვი, კამერა ჩავრთე და შემთხვევაც მოხდა. ნიკა, ვიცი რომ გაგიჭირდება, მაგრამ აი გამორჩეული მოგზაურობა რომ გაიხსენო ბოლო პერიოდიდან თუ შეგიძლია.
ერთი რამე მინდა თქვა, რომ სანამ ვინმე გადაწყვიტოს ან პერუში წასვლას, ან ტიბეტში, ან ჰიმალაებში, ან სადაც არ უნდა წახვიდეთ, ჯერ ჩვენი ქვეყანა არის ანახავი კარგად რა. ჩემი პირადი გამოცდილებით, იმიტომ რომ აი კოვიდის მერე აი ახლიდან აღმოაჩინა ჩემი ქვეყანა და ყველაზე მეტად საქართველოში იმ სიამოვნებს მოგზაურობა, იმიტომ რომ ამ პატარა ქვეყანაში იმდენაირი ფერადი ხალხია, აჭარაში ახლა სხვანაირები არიან, თუშეთ სხვანაირები და რა ვიცი, უდაბნოდან აკურზონა შეგიძლია რა. წასვლა, თუმცა ეგ არნიშნავს იმას, რომ ხშირად იციან ხოლმე, რა ვიცი, ჩვენ რაღაცა ყველაზე არა ძალიან ბევრი ქვეყანაა თელ მსოფლიოში, დედამიწა გვარი ისეთი პლანეტა, სადაც არ უნდა ყველგან მოგვეწონდეს. აი შუა აზიას გამოვარჩევ კიდე, ყირგიზეთის მხარე, იქ ტიან-შანი პამირის მთებია, რაც ჩვენთვის კარგ მოგონებებათაც იქცა და თან ძალიან ისეთ ბევრი დრო გავატარე და ბევრი რამე ვისწავლე ამ ქვეყნებში და ამ ექსპედიციებში. აი კონკრეტული რამე შეგიძლია გაიხსენო? იყო შემთხვევა, დროშა წაიღო ქარმა და დავხატე, ისეთი გაჭედილი მქონდა რა. ანუ წვერვალზე ხან ტენგრია ესეთი წვერვალი, მაგაზე ვიყავი ასულები, რაღაცა ორი მცდელობით ვერავედი, დავრჩი, გაღარ ჩამოვედი, მე მესამეზე წავედი და ეგ იყო ჩვენთვის ერთ-ერთი ყველაზე ემოციური და ისეთი ამბავი. საქართველოს უშმაა ყველაზე მაგარი. ალპებში მატერჰორნი, ჰიმალაებში კაორი და დიანშანზე ხან ტენგრი. ეხა საქართველოს დროშა უნდა დავხატო, იმიტომ რომ არ ამა ქარმა წაიღო. დამოქვს ხოლმე ფანქარი და კალამით არ მუშაობს, იყინება. მევანი და ფანქარია ყველაზე კარგი ნივთი რა და უცებ გამახსენდა რომ ეს მქონდა და ამოვიღე და ვაქნევდი ფანქრი დახატო იმას დროშას. ეს იყო ჩემთვის ყველაზე ისეთი გმირობის ტოლფასი თუ რაღაცა ეს. ხო, სწორედ ესე დროშას უნდა გვაქვს და ერთი ამოჩევებული მაქვს, სადაც არ უნდა წავიდე რომელ თავზეც, ამის გარშე არ დავდივა რა. და წეღან რომ უბნებოდი რაღაც ალიასკაზე ვიყობი. ხო, აი ალიასკას გამოსარჩევი არის ჩემთვის, იმიტომ რომ რაღაცა საერთოდ ასე ჩრდილოეთ პოლუსის წრეში ვიყავით, მან და არის წვერვალი დენალი, მაკინლი, 7-მდეა ეგეც. სიმაღლებში ზუსტად არ მახსოვს და მაყვატიც, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება იყო. აი მაგალითად ის, რომ უსუ დღე იყო სიტყვაზე რა, ისე სეზონზე ვიყავით, რომ არ ღამდებოდა რა. არა, ნუ პოლარული რახან არის, ან დღე ან ღამე და თაზე რა ხვიდეს, დღე გჭირდება. და ეგ იყო ძალიან ისეთი მძიმე ჩემთვის, რომ რა დროსაც არ გამომდიოდი, იყო სულ დღე. ერთი მხრივ კარგი იყო, თაზე არ გვიჭირდა არაფერი, აი გვიღამდება დროზე, ბანაკამდე მივიდეთ, არა. თვითონ თაც ძალიან საინტერესო იყო რაღაცა განსხვავებული ამის პოლუსთან ახლოს რო არის, დიდი სიმაღლეთა სხვაობა აქვს და ერთ-ერთი ულამაზესი მთა არის. ასევე იყო კილიმანჯარო, ასე ცნობილი მთა არის. სიურპრიზი აღმოჩნდა, როცა თასთან მივედით და აღმოჩნდა, რომ თა ითვლება ძალიან ისეთ მარტივ მწვერვალად რა, კილიმანჯარო, სადაც ყველა შეუძლია სიარულა. თურმე აქვს ძალიან დიდი კედლები შიგნიდან რა, ანუ ისეთი კუთხით არ ჩანს. და ამ ერთ-ერთ კედლიდან იყო ასევე ნახტომ, ესეც მსოფლიო რეკორდია და ყოველ დღე დავდიოდი სხვადასხვა ბუნებას რა, ანუ რაც აქვს ამ თას თავარი და რა ვიცი რომ ხო რჩევის კუთხით სად შეიძლება წავიდე, გეტყვი რომ კილიმანჯაროზე წადი. დაბნოდან ადიხარ ალპურ ზონაში და ჯუნგლებიდან გიწევს მე რაღაცა წიწვოვან ტყეში სიარული რა, ანუ მაიმუნებით იწყებ და მყინულით ამთავრებ და გამოირჩევა იმით რომ დედამიწაზე რამდენი სარტყელიც არსებობს, ყველა სარტყელს მოიცავს ეს მთა. ანუ 0-დან წვერვალამდე და გადიხარ ეტაპობრივად, ანუ ორი დღე ჯუნგლებში დადიხარ, ორი დღე მერე ესეთ ხეებში, ორი დღე კიდე სხვა რამეში და ფანტასტიკა არის რა. ისე ავედით, არც დაღუღულიყო. ამ კითხვას უსვამ აბსოლუტურად ყველა რესპონდენტს. თუ შეგიძლია გაიხსენო ერთი ფოტო, რომელსაც გამორჩეული ისტორია აქვს და განსაკუთრებით გიყვარს. ესე არ უყურებ ხოლმე რაღაცა განსაკუთრებული რა, თქვენ პროცესი არის, ანუ თელ ცხოვრება ხო პროცესი არის და ეს თაში სიარულიც და ამ ყველაფრის აღქმა, გადაღება და მე ადამიანებამდე მიტანა, ანუ რეალურად ჩემი როლი რა არის ამ სფეროში, რომ მე რასაც განვიცდი და ვხედავ და რანაირიც არის, ის მივიტანო ისეთ ადამიანებთან, რომლებიც ამ სფეროში არ არიან, მაგრამ აინტერესებს. და მე იქნებ მოუნდეთ კიდევ, სადაც მოტივაციის ერთგვარი ამბავია და ესე კონკრეტული ფოტო, აი ერთი მახსენდება, კი ახლა გამახსენდა, პირველად როცა ვიყავით უშბაზე, ჩემ მეგობრებთან ერთად, იქ მაქვს ქირით
გადაღებული რა, უი, кай გამოხსენე ხა, და მოძებნე, ნუ ეს ფოტო სადმო. ეგ ერთ-ერთი გამორჩეული ასულა იყო ჩემი, იმიტომ რომ კარავი არ ქონდა, არ ვიცოდით სად მივდიოდით, პირველად ვიყავით ესე ცირთულეზე და ძალიან кай დრო გავატარეთ, თან ამინდი გაგვიფუჭდა, თან რაღაცა საშინელებები დაგვემართა, ბოლოს ჩვენ გარჩეულ ძეხს კანს ვეძებდით და იმას ხარშავდით რომ რაღაცა გვეჭანუ, ძალიან მაგარი თავგადასავალი იყო, თან პირველი დამოუკიდებელი ესე დიდი ასულა იყო ჩვენი თაზე მანქ უჯბა არის და მანდ მაქვს ყველაზე ესეთი დასამახსოვრებელი ფოტო გადაღებული, საერთოდ კაი ფოტო არის ხო? ნიკა, ინტერვიუს ბოლოს მინდა რომ ჩვენს მაყურებელს რამდენიმე რჩევა მისცე. აი სამი ადგილი, რომელიც საქართველოსი აუცილებლად უნდა ნახოთ. გამიჭirdება ცოტა ამ რჩევის მიცემ, იმიტომ რომ სამი ადგილი კი არა, იმდენი ადგილები გვაქვს, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ, რომ რთულია ჩამოსასვლელად, მაგრამ მე ჩემთვის გამოარჩევდი პირველ რიგში ზემო აჭარას, ჩემი საყვარელი მხარე არის და ადამიანების სასწაული და ფანტასტიკა, როგორც სხვაგან. სამცხე-ჯავახეთი არის კიდე ძალიან საინტერესო და ერთგვარად რაღაცა იდუმალებით მოცული, იმიტომ რომ სამცხე-ჯავახეთის ბუნების გარდა თავის ისტორიები აქვს, რაღაცა ციკლოპური ციხეებით დაწყებული, რა ვიცი, დამთავრებული რა. და ალბათ, რა ვიცი, სვანეთიც მიყვარს, თუშეთიც მიყვარს, რაჭას, ლეჩხუმიც, ქვემო სვანეთის რთულია რა. ეს ორი ადგილი ისეთი არის. ვაშლოვანი. ეხა თან სეზონი მოდის ვაშლოვანის და უკვე აღარ არიან ეს რაღაცა რომ ითვლება რომ ძალიან ბევრი ქვეწარმავალია და რაღაცეები საშინელება, ეხლა უკვე შვიდად შეგიძლიათ წახვიდეთ. Ну, პრინციპში ეს სამი ადგილია ისეთი, რომელიც ამ სეზონისთვის არის იდეალური. თან შემოდგომა მოდის, ფერადდება ყველაფერი და არ ვიცი, აი ხალიჩასავითაა მთელი საქართველო რა, საითაც არ უნდა წახვიდეთ. ნიკა, ძალიან მიჭირს ინტერვიუს დასრულება, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ისტორიებს მიყვარს. დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ძალიან ბევრი მაგარი თავგადასავალი გელოდება წინ და ჩვენ ყოველთვის მზადდებით, რომ მოგიწიოთ სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და რა ვიცი, ყველას გირჩევთ, რომ მიმოგზაუროთ. მეტი რა დაგვშენია? არც არაფერი.